Ცერალთა სახლი გეგმას მოაწყოს სეკრეტ წოდებული არტ რეზიდენცია და სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენ მოვიწვიეთ მწერალთა სახლის დირექტორი ნატალო მოურ თუ გთხოვთ სტუდიაში. დიდი მადლობა ხართ ჩვენი სტუმარი. არ ვიცი აღესალმები. თუმცა სანამ ჩვენ ვისაუბრებდით უფრო დეტალურად თქვენი პროექტის შესახებ და ზოგადად ჩვენ მოგაგვიკეთე ჩვენ მოამზადეთ ჩვენ არა ჩვენ მოამზადე მიკროფილმი ამ თემაზე მიკროფილმი ასე თქვა გაცნობიტი ხასიათის შეგვიძლია ვიხილოთ სოფლიოს არტ რეზიდენციები სახელოვნებო რეზიდენტურის პროგრამა ითვალისწინებს მწერლების, მხატვრების, ვიზუალური არტისტების, ფოტოგრაფებისა და ზოგადად ყველა საინტერესო და კრეატიული არტისტისთვის სამუშაო ადგილის შეთავაზებას. იმისთვის, რომ მიმდინარე პროექტები სპეციალურად მათთვის განკუთვნილ კომფორტულ ადგილას დაასრულონ. სხვადასხვა რეზიდენტურის პროგრამა ერთმანეთისაგან განსხვავებულ დროს გამოყოფს. ეს შეიძლება იყოს სამი კვირა, სამი თვე ან ერთი წელი. ადგილი, სადაც არტისტებს მასპინძლობენ, შეიძლება იყოს მწერალთა გაერთიანების სახლები, რომელიმე ცნობილი მწერლის სააგარაკო სახლი, უნივერსიტეტი ან გალერეები. ერთ-ერთი პირველი რეზიდენტურის პროგრამა შეიძლება ჩაითვალოს ბერტკლიფის არტ კოლონია, რომელიც გასული საუკუნის დასაწყისში რალფ რედკლიფ ვაითჰედმა და ჯეიმ ბერდ მეკოლმა დაარსეს. რეზიდენტურა ამერიკის შეერთებულ შტატებში პატარა ქალაქ ვუდსტოკთან ახლოს მდებარეობს. ბერტკლიფის არტ კოლონიაში მთელი ქვეყნიდან თავს იყრიდნენ მუსიკოსები, დრამატურგები, რეჟისორები და სახლობდნენ ისეთ ოთახებში, სადაც ყველა საშუალება ეძლეოდათ, რომ საკუთარ იდეებზე ეფიქრათ და განეხორციელებინათ. სახელოვნებო რეზიდენტურის პროგრამა 60-იან წლებში უფრო განვითარდა და ყველა ახალი რეზიდენტურა არტისტებს ქალაქისაგან მოშორებით სთავაზობდა საცხოვრებელს, იმისთვის რომ ყოველდღიურ რუტინას მათთვის ხელი არ შეეშალა. and the ability to think about what 1990-იან წლებში არტისტებისათვის სამუშაო სივრცეები ინდოეთში, ტაივანში, ბრაზილიაში და იაპონიაში გაიხსნა. ხელოვანები უფრო მეტად იცნობდნენ სხვა ქვეყნების ტრადიციებს, წერდნენ, ხატავდნენ და იღებდნენ უცხო ქვეყნის კულტურულ ცხოვრებაზე. საკმაოდ მიმზიდველია ვილა მედიჩი, ფრანგული აკადემია რომში. ის 1666 წელს საფრანგეთის მეფემ ლუი მე-14-მ დაარსა. აქ მხოლოდ ფრანგი ხელოვანები სწავლობდნენ. საერთაშორისო რეზიდენტურის პროგრამა კი აქ სულ რამდენიმე წელი არსებობს. გარდა იმისა, რომ პროგრამა ხელოვანებს სამუშაო გარემოს სთავაზობს, სამუშაო პროცესის მნიშვნელოვანი ნაწილია შეისწავლონ და დეტალურად გაეცნონ ფრანგულ კულტურას, რადგან იმყოფებიან ფრანგულ აკადემიაში რომში. ვილა მედიჩის საერთაშორისო სახელოვნო რეზიდენტურა ითვალისწინებს 6 კვირიან ან 6 თვიან პროგრამას. არტისტს, რომელსაც სურ შეიცვალოს გარემო და გაეცნოს ახალ კულტურას, საუკეთესო შემოთავაზებაა სახელოვნო რეზიდენტურის პროგრამა. მთავარია აირჩიოთ ქვეყანა, გააგზავნოთ თქვენი მონაცემები და შემდეგ დაელოდოთ პასუხს ახალი თავგადასავალის დასაწყებად. სტუდიაში ვსაუბრობთ სახელოვნებო რეზიდენციების შესახებ და ჩვენი სტუმარია მწერალთა სახლის დირექტორი ნატალო მოური. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მწერალთა სახლს სურს, რომ ჰქონდეს გერწოდებული არტ რეზიდენტურა, მაგრამ საინტერესო ისტორია გვაქვს თუ არა ამის გამოცდილება? იცით რა, მე როგორც ვიცი, მე ვფიქრობ, რომ პირველი ესეთი რეზიდენტურა იქნება საქართველოში, ცოტა სიტუაცია ღირს ძალიან ხმამაღლა. ვიცი რომ სურვილი ჰქონდა ბევრს, ბევრ ორგანიზაციას, ლიტერატურის მუზეუმიდან მახსოვს ლიტერატურის მუზეუმის დირექტორი ლაშა ბაქრაძეს უნდოდა ჩვენ დიდი ხანი, ანუ გახსნისთანავე ვცდილობდით ამის გაკეთებას. თუ არ ვცდები, გოეთეს ინსტიტუტმა მოახერხა ეხლა მხოლოდ ერთია ესეთი პატარა ოთახის გაკეთება. ეს რა თქმა უნდა ყველაფერი ფინანსებთან მიდის და იმიტომ ალბათ ამდენი ხანი არ ხერხდებოდა არც ადამიანის
ამიდეის ხო შეცხმა, დიახ. ჩვენთან არის ალბათ ისე ვთქვათ, სიახლე ის არის, რომ ეს იქნება ხუთ ნომრიანი, ასე ვთქვათ, სასტუმროს ტიპის, ხო? რეზიდენტ, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არ არის სასტუმრო. იცით როგორ არის, საკმაოდ ისეთი დიდი ოთახები არის, იგეგმება, შემდეგ არის ძალიან დიდი სამზარეულო, საერთო სივრცე აი ამ ხელოვანებისთვის, ვინც იქ ცხოვრობენ და ძალიან ისეთი საინტერესო და კარგი გარემო. მე ვფიქრობ, რომ სადღაც ერთ წელიწადში ეს უკვე გაიხსნება, მაქსიმუმ ერთ წელიწადში. არ ვიცი, ეს ნამდვილი ამბავია თუ არა, როდესაც ფამუკი სტუმრობდა საქართველოს და მწერალთა სახლი დათვალიერებლად ნახა და ძალიან მოეწონა, თქვა, რომ აქ რომ იყოს ასეთი რეზიდენტი, რომ მე დიდი სიამოვნებით ვიქნები. კი, ასე ქვევიდან დავანახე, რომ აი გეგმებზე რომ მეკითხებოდა რას აპირებ და მე სიამოვნებით გავჩერდები ამ სახლში. მართლა ახლა ეს ისეთი სახლია, იცი თქვენ ისეთი გარემოა, რომ მე ვფიქრობ, აი ესეთი სტუმრებიც კი, ესეთი თქვა VIP მწერლები თუ სხვა ხელოვანები, გაპრანჭული სასტუმროს მაგივრად, მე ვფიქრობ, ევროთ უფრო სიამოვნებით გაჩერდებიან ჩვენთან. მოდი წარმოვიდგინოთ, რომ გავიდა ერთი წელი და არის 2017 წელი, გაიხსნა რეზიდენტურა. აი რა პრინციპით მოხდება მწერლების მოწვევა და შერჩევა? იცით რა, ჯერ ესეთის მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან აი თქვათ მომავალ წელს უკვე მესამედ ჩატარდება საერთაშორისო ლიტერატურული ფესტივალი. მანამდეც რა თქმა უნდა სულ გვაქვს საერთაშორისო ტიპის ღონისძიებები, თქვათ რამდენჯერმე ყოფილა ფოტოფესტივალი, ანუ სხვადასხვა ღონისა, ყველა ვინც იცის, რომ ასეთი გეგმები გვაქვს, ყველა დღემდე წერენ, რომ გაიხსნა, შეიძლება ჩამოვიდეთ, აი შეიძლება უკვე ვიზურნოთ სტიპენდიის მოპოვებას და თვითონ იცით როგორ არის, ისინი იმდენად პოპულარულია ეს სარეზიდენციო პროგრამა ევროპაში ყოველ შემთხვევაში, რაც თქვათ მე სადაც ყოფილვარ და მინახი ასეთი ტიპის სახლები, ლიტერატურული სახლები, თვითონ წერლები თვითონვე შოულობენ სტიპენდიას იმისთვის, რომ ჩამოვიდნენ. რა თქმა უნდა, ეს არ უნდა იყოს ძვირი სიამოვნება, ანუ იმიტომ რომ აი თქვენ სიუჟეტიც იყო, რომ თქვათ არის ხანდახან ერთზე ნაკლები არ არის ხოლმე სარეზიდენციო პროგრამა, ერთი თვიდან ორ თვემდე საშუალოდ ალბათ ესე იქნება ჩვენთანაც, ამიტომ აქ რაღაცით ფას ვერ დავადეთ. ამან სავარაუდოდ ამ სარეზიდენციო პროგრამამ ჩვენთვის თავისთავად უნდა შეინახოს და ამაზე მეტი ვთქვათ ჩვენ მოლოდინი არ გვაქვს, იმიტომ რომ ამას იმდენი სხვა პლუსები მოყვება, რომ აქ თქვა შემოსავლის ის არ არის თავარი მიზანი, ხო? თუ გაქვთ თანამშრომლობა უცხოურ ლიტერატურულ სახლებთან, მაგალითად გაცვლითი პროგრამების სახით, ესეთი რაღაცები ხო? ნუ ერთგვარი გამოცდილება პირველად. ისიც არის, ჯერ არ გვაქვს, იმიტომ რომ ჯერ არ გვაქვს ეს არ აგვიმოქმედებია, თუმცა რა კონტაქტიც ქონია, აი მაგალითად პირველი რაც მახსენდება, ეს არის ელსებ, ეს არის ძალიან ცნობილი ასეთი ლიტერატურული სახლი ვანზეეზე ბერლინში და იქ ბევრი უკვე ქართველი მწერალიც წასულა. იქ მე მგონი ერთ-ერთი პირველი იყო ოთარ ჭილაძე, აი მაშინაც კი ხდებოდა ასეთი მიმლინებები და რა თქმა უნდა იმათი როგორ მუშაობენ ისინი, ის პროგრამა როგორ მუშაობს, აი ამის გაზიარებით ვაპირებ, თქვა ეს ცალკე მენეჯმენტი საკითხი კიდე ცალკე ადამიანი მივამაგროთ ამ ამბავს. კი და კარგი არის ის, რომ ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ ბარტერის გაკეთების საშუალება, ანუ ჩვენი წერლების გაცვლის, ვთქვათ ჩვენ გაუშვებთ ჩვენ წერალს ინვეს ერთი თვით, მე შემდეგ მივიღებთ სხვას და ეს არის დამატებითი, რა ვიცი, პატარა სარკმელი კიდე მსოფლიოში, ხო, ჩვენთვის და იმათვის, რა თქმა უნდა, ძალიან მიმზიდველი, ჯერ კიდევ საქართველოს ვფიქრობ, რომ ძალიან მიმზიდველია, მითუმეტეს სახელოვნებო წრეების. ასევე საინტერესოა, აი როგორ მოხდება შერჩევა? გულისხმობ, ეს იქნება გამოცხადებული თემა, თუ უბრალოდ მათ პროფესიული ნიშნებით შეარჩევთ რეზიდენტებს? ისიც რა, ორივე, სავარაუდოდ, აი თქვათ ფესტივალი ვახსენე, ეს ფესტივალი ჩვენი ორგანიზებულია მწერალთა სახლის და კულტურის სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით ხდება ძირითადად და სხვადასხვა სპონსორების, თქვა ეს არ არის თქონა საკმარისი, იმიტომ რომ ფესტივალს დაახლოებით 20 სტუმარი სტუმრობს ხოლმე, მაგრამ ეს 5 ოთახი თქვა გვაძლევს საშუალებას, რომ ძალიან შევამციროთ ბიუჯეტი ამ შემთხვევაში. გააჩნია თქვა რა, აი ესეთი ღონისძიებებისთვის იქნება წერალთა სახლის სტუმრებისთვის ამ შემთხვევაში გამოყოფილი თუ არა და ცხადდება ესეთი
კონკურსი, ვითხო open call-ზე ძახიან, ხო? Და უკვე ალბათ იქ არასდროს დასტრებაზე იქნება თუ არა რაღაცა კრიტერიუმები, რა თქმა უნდა, და სწორედ აი ამ კრიტერიუმებს როგორც კი გაიხსნება, კი ჩვენ ყოველ სამეთვალყურეო საბჭომ წერალთა სახს მუდმივი და აი რაღაცა რა თქმა უნდა, მე რაღაცა პირობები უნდა დაკმაყოფილდეს. ახლა მაყურებელი გიყურებს და ალბათ უჩდება კითხვა, რომ ზოგადად რა საჭიროა, აი რა ზლაპარაკობენ, აი რისთვის მზიანთ, რატომ წალობთ. მოდი აუხსნათ, აი რა სარგებელი მოაქვს და რას ნიშნავს ეს ქართული კულტურისთვის და ქვეყნისთვის ამგვარი რეზიდენციების არსებობა. ისიც რა არის, აი ვახსენე, რომ რაღაც დამატებით ესეთი სარკმელი იქნება ალბათ ჩვენთვის ევროპაში დასავლეთში მოგზაურობისთვის, მაგრამ ამითი ჩვენ აი კონკრეტულად თქვა ჩვენ ორგანიზაციაში შემიძლია თქვა, რომ ჩვენ შევძლებთ ბევრად უფრო თამამად მივიღოთ მონაწილეობა ძალიან ბევრ საერთაშორისო პროექტში, როცა ჩვენ უკვე გვაქვს აი ესეთი იმის საშუალება, რომ მივიღოთ სტუმრები ან შემდეგ გავუშვათ. და ჩვენთვის საინტერესოა იმ კუთხითაც, რომ ის წერალი, რომელიც ან არამარტო წერალზე ხო ამ ფოტოგრაფი, კი ეს არის სახელოვნებო რეზიდენციები, თუმცა რადგან არის წერალთა სახლი, პრიორიტეტი ექნება წერლებს და თარგმნელებს სავარაუდოდ. თქვათ ის ფოტოგრაფი იქნება თუ წერალი თუ თარგმნელი, იქ იმუშავებს ხო თქვათ ერთის გამოდი და მე ის თავისი იქ შექმნილი ესეც არის ძალიან ხშირად წინაპირობა, რომ იქ უნდა წარადგინოს თქვათ თავისი ნამუშევარი, რა გააკეთა, რაზე იმუშავა, შეიძლება იქვე გამოფენა გაკეთდეს და რა ვიცი, ეს მე ვფიქრობ, რომ ეს არის ისეთი კულტურული ცხოვრების ძალიან წახალისება და განვითარება წინ კიდევ ეს ნაგებია. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ და დაველოდებით სულ მოუთხოვოთ და ალბათ იმედია რომ თქვენ ჩვენი სტუმრები იქნებით. როცა გაიხსნება და აქ გავუსტავთ. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენოთ რომ ჩვენი სტუმარი იყო მწერალთა სახლის დირექტორი ნატა ლომოვი, ჩვენ ვასრულებთ გადაცემას.